მეტაფორის საფუძველი შეიძლება იყოს სხვადასხვაგვარი ფიზიკური და სოციალური მოვლენები. როგორც ჩანს, ზოგადი სისტემის შიდა სიმწყობრე ნაწილობრივ ხსნის ერთ-ერთი მათგანის შერჩევას, განმარტავს ერთ-ერთი მათგანის შერჩევას. მაგალითად, ბედნიერების განცდა, ეს არის ფიზიკური სფერო, როგორც წესი კორელირებულია, ეხმიანება, დაკავშირებულია ღიმილთან და ექსპანსიურობის, ღიაობის საერთო მდგომარეობასთან. ეს შეიძლება გამხდარიყოს საფუძველი მეტაფორისა happy is wide, sad is narrow. ბედნიერება ფართოა, სევდა ვიწრო. და მართლაც ხვდება ამ მეტაფორის შესაბამისი ცალკეული გამოთქმები. I'm feeling expensive. გრძნობრომ სიხარულის ზღვარს სცილდება, ან სიხარულს ვერ ვიოკე. მაგრამ ჩვენს კულტურაში შესაბამისი მდგომარეობის აღსაწერად თავარია ბედნიერების ასოციაცია ზედასთან. შეიძლება განმარტოთ, რატომ საუბრობთ ბედნიერების პიკის და არაბედნიერების სიფართოვის შესახებ. მეტაფორა ბედნიერება ზევით მაქსიმალურად შეესაბამება მეტაფორებს კარგი ზევით, ჯანმრთელობა ზევით, რომლებიც ასევე გავრცელებულია. ეგრეთ წოდებული ინტელექტუალური ცნებები, მაგალითად ცნებები მეცნიერულ თეორიაში, ხშირად და შესაძლოა ყოველთვის ემყარება მეტაფორებს, რომელთაც ფიზიკური და ან კულტურული საფუძველი აქვთ. ზედსართავი მაღალი, გამოთქმაში high energy particles, მაღალი ენერგიების ნაწილაკები, ეფუძნება მეტაფორას more is up. High გამოთქმაში high level functions, მაღალი დონის ფუნქციები, რომელიც გამოიყენება ფიზიოლოგიურ ფსიქოლოგიაში, ემყარება მეტაფორას rational is up. ჩვენი ფიზიკური და კულტურული გამოცდილება მრავალი ორიენტაციული მეტაფორის საფუძველია. ამა თუ იმ მეტაფორის შერჩევა და მათ შორის ძირითადების გამოყოფა შეიძლება სხვადასხვაგვარად ხორცელდებოდეს სხვადასხვა კულტურაში. მეტაფორათა ფიზიკური და კულტურული საფუძვლების გამიჯნა ძალიან რთულია, რადგანაც მრავალთაგან ერთი ფიზიკური საფუძვლის შერჩევა უნდა შეესაბამებოდეს საერთო კულტურულ ფონს. როგორია მეტაფორათა ემპირიული საფუძვლები? არც ერთი მეტაფორის აღქმა და ადეკვატურად წარმოდგენა არ შეიძლება მისი ემპირიული საფუძვლების გააზრების გარეშე. მაგალითად, ესეთი მეტაფორა გავიხსენოთ, როგორიც არის მეტი არის ზევით, მისი ემპირიული საფუძველი მნიშვნელოვნად განსხვავდება ემპირიული საფუძვლისგან მეტაფორებისა ბედნიერება არის ზევით ან რაციონალური არის ზევით. თუმცა ყველა მეტაფორაში ფიგურირებს ცნება ზევით, მაგრამ გამოცდილების სფეროები, რომლებსაც ემყარება ეს მეტაფორები, არსებითად განსხვავდება ერთმანეთისგან. საქმე ის კი არ არის, რომ გვაქვს ზევითის მრავალი განსხვავებული ცნება. უფრო სწორი იქნება იმის თქმა, რომ ვერტიკალურობა შემოდის ჩვენს გამოცდილებაში მრავალი სხვადასხვა ხერხით და ამის წყალობით წარმოშობს მრავალ განსხვავებულ მეტაფორას. მეტაფორათა განუყოფლობა მათი ემპირიული საფუძვლებისგან შეიძლება გამოვავლინო თვით მეტაფორათა განსაზღვრებებში ემპირიული საფუძვლების ჩართვის მეშვეობით. დააკვირდით ამ სქემას. ამგვარ წარმოდგენაში ხაზგასმული იქნებოდა ის ფაქტი, რომ ყოველი მეტაფორის ორი ნაწილი ერთმანეთს უკავშირდება მხოლოდ შესაბამისი ემპირიული საფუძვლის მეშვეობით
და რომ მხოლოდ მოცემული ემპირიული საფუძვლების მეშვეობით ხდება შესაძლებელი მეტაფორის მიერ მისი ფუნქციის შესრულება, ანუ ტექსტის შესრულება.